5 შაბათს 22 საათზე. სერიალ მიხოდამ აროს შეგიძლიათ ამიერიდან არასკევსაც უყუროთ. არასკევი შაბათი. ეგა ვიდეო ისპორტი არ არის. დარტყმი დროი როი ტივიან, ხა? საუბრის მაჩი უნდა დავაგეგმინო მადანა. რა, ჯოკოვიჩი ჩიტოვიჩი. ბევრი მეკითხება. ბატონო, არ უნდა გაგაცოცხლო. მაიტაი კაცი გააცოცხლე თორე. ის ვარ დაიწილი საკურთხი სამაითან მიდის ყოველ ხამებს ის იღებს. ავრეთ ბლადაობა ვიძით ღორებს აჯანე აი თქვენი ბლადაობით უკვე ტვინიც აჯანე აი ეს მაგაში ვარ და შუბას ამდიგარ სახში უნდა შევჭამ ნაგარ ჩამოგეძინოთ თან მოიგუნდებით პარასკევა ბატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ